მოგესალმებით. მე გახლავართ რიტა ნაჭყებია, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების ადმინისტრების სამაგისტრო პროგრამის კურსდამთავრებული. ამ პროგრამის ფარგლებში გავიცანი განათლების პოლიტიკის, ფინანსებისა და სამართლის მთავარ ასპექტებს, სწავლებისა და სწავლის თანამედროვე თეორიებს, გამომიმუშავდა სისტემური აზროვნების, სტრატეგიული და ფინანსური გეგმის, ცოდნის პრაქტიკაში გამოყენების, კომუნიკაციისა და დასკვნის უნარი. გამევითარდა ეფექტური, ჯგუფური მუშაობის, მსჯელობა დასაბუთების, ფაქტების ანალიზის, პრობლემის გადაჭრისათვის საჭირო უნარები. განათლება სოციალური მეცნიერებაა, რომელიც შეისწავლის და ხელს უწყობს ადამიანის ფიზიკურ, ინტელექტუალურ და მორალურ უნარჩვევების განვითარებას. ეფექტურად აგეგმულმა სწავლა-სწავლების პროცესმა ადამიანს უნდა ჩამოუყალიბოს 21 საუკუნისათვის საჭირო ცოდნა და უნარჩვევები, რომელიც საჭიროა მომავალში წარმატების მისაღწევად. ყველა ადამიანს აქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომლის რეალიზების შემთხვევაში ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს ბუნებრივ სიმდიდრეს წარმოადგენს. განათლებამ ხელი უნდა შეუწყოს ურთიერთგაგებას, შემწყნარებლობასა და მეგობრობას ყველა ერთს, რასობრივ თუ რელიგიურ ჯგუფებს შორის. განათლების სისტემის სრულყოფის აუცილებლობას წარმოადგენს ცვალებადი გარემო. შესაბამისად, სისტემამ უნდა აღზარდოს ისეთი მომავალი თაობა, რომლებიც თანამედროვე ცვლილებებზე რეაგირებას მოახდენენ და არ დაიკარგებიან დროსა და სივრცეში. ამიტომ მნიშვნელოვანია მოზარდებისათვის ზოგადი ცოდნის გადაცემა და შესაბამისი უნარჩვევების განვითარება. ვფიქრობ, განათლების მიღება მნიშვნელოვანია როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური გზით, სადაც პრიორიტეტი მოსწავლე და მისი აზროვნება იქნება, რომელსაც შეუძლია იმოქმედოს საზოგადოების კულტურაზე და მეტად დემოკრატიული გახადოს იგი. ცენტრალიზებული განათლების პირობებში პრიორიტეტი უნდა იყოს ინდივიდის დამოუკიდებელ, მოაზროვნე პიროვნებად ჩამოყალიბება, რომელიც მოახერხებს თავისი ნიჭისა და უნარების მაქსიმალურად გამოყენებას, სოციალურ აქტივობასა და სოციალურ სარგებლობის მოტანას. მნიშვნელოვანია ადამიანმა საკუთარი თავი გააცნობიერონ, როგორც საზოგადოების წევრებმა და გარკვეული პასუხისმგებლობა აიღონ საკუთარ მიზნებზე, ქმედებებსა და ამ ქმედებებით გამოწვეულ შედეგებს. განათლების ადმინისტრების პროგრამამ და პროფესორმა სწავლებმა მომცეს იმის შესაძლებლობა გამიანალიზებინა, რომ განათლება არის მუდმივი და მრავალეტაპიანი პროცესი, რომელსაც ადამიანისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის მოაქვს სარგებელი. მასწავლა, თუ როგორ უნდა შევინარჩუნო ინდივიდუალურობა და დავაყნოთ საკუთარ ნიჭსა და უნარს, რაც მნიშვნელოვანია თვითაქტუალიზაციისათვის. მომცა ის ცოდნა და უნარები, რისი საშუალებითაც შემიძლია დავსახლო, მოკლე თუ გრძელვადიანი მიზნები და მუდმივად ვიზრუნო თვითგანათლებასა და განვითარებაზე. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის.